ქალო, კიდევ როგორ უნდა გითხრა? საუზმის დროს მაინც ნუ გააკეთებ ამას. სტამბოლში გადავედით უკვე. შენ კი მაინც ამ მეტილუსებს ხარ. დაანებე უკვე ამ საქმეს თავი. ნუ მეხები ჰალილ, ყველამ თავის საქმეს მიხედოს, კარგი? მე ჩემ საქმეს მივხედავ, შენ არ მაცდი. იმის მაგივრად რომ ამ ლამაზ სასახლეში ვიცხოვროთ, დეიდე შენ ის რაღაც დაკარგულ ადგილში მოგიყვანე. რატომ? რას ამბობ ისევ დილაადრიანად ბატონო ჰალილ? განსაკუთრებულს არაფერს, დეიდა შედირგიზ, მიტილუსებზე ვლაპარაკობ, რისთვის უნდა? შეეშვი ამ საქმეს, შენი თავი შეიცოდე. მაგრამ შენი დიშვილი არ მიჯერებს. ჩვენნაირი ხალხისთვის ამის გაყიდვა სირცხვილია. რა არის ამაში სასირცხვილო? პატიოსანი გზით შოულობს ფულს. თუმცა შენ ამას ვერ გაიგებ. სხვის ხარჯზე გიყვარს ცხოვრება. დეიდა, შეგიძლია კიდევ მომიტანო პარკები. როგორც ჩანს, ეს საკმარისი არ იქნება. კარგი შვილო, ახლავე მოგიტან. მადლობა. შენი სიამაყის გამო უარი თქვი დემიროღლუს სასახლეში ცხოვრებაზე. და მე სიამაყე არ მაქვს, ასეა მელე? ვინ ანე რომ აქ მოვედი? ორ თვეში რაც აღარ მითხრა, შეხედე ვირი ხარ. სხვის ხარჯზე ვცხოვრობ, საკმარისია. მელექ. მომისმინე, ნუ ჯიუტობ. შენი სიამაყე გადადე. სასახლეში გადავიდეთ. ჰალილ, დახურე უკვე ეს საკითხი. იმის მაგივრად რომ სასახლეში დავიძინო, თანახმა ვარ გარდაცვლილის სკამზე მეძინოს. კარგი. კარგი, შენს თავზე არ ფიქრობ. ჩემზე არ ფიქრობ. და ჰაზალი? იცი როგორ მდგომარეობაშია შენი ქალიშვილი? ორი თვის განმავლობაში ერთხელაც არ გიკითხავს შენი ქალიშვილის მდგომარეობის შესახებ. იცი იქ როგორ არის? ორი თვეა ტირის. შენი ნახვა უნდა. შენ კი იმის უფლებასაც კი არ აძლევ არავის რომ მისამართი უთხრან. ყოველთვის კითხულობ დედა როგორ არისო, რას აკეთებსო. აღარ ვიცი უკვე რა უპასუხო. რა უთხრა? რა? ჰალილ, დახურე უკვე ეს საკითხი. უფრო მეტად ნუ მტკენ. მორჩე. კარგი, დავხურე, დავხურე. მომბეზრდა, გეფიცები, მომბეზრდა. რა არის ეს? ამას შეხედეთ. Şu işe bak ya. დილამშვიდობისა, ქალბატონო ჰაზალ. დილამშვიდობისა. მინდოდა მეთქვა, რომ საუზმე მზად არის. მადლობა. ადრე იღვიძებთ. Nazlı Hanım da hep erken ქალბატონი ნასიც ყოველთვის ადრე დგებოდა. Naz Hanım mı? ქალბატონი ნასი? Kim bu Naz? ვინ არის ეს ნასი? Naz Hanım mı? ქალბატონი ნასი? Ha, ეს şey. Kusura bakmayın, benim უკაცრავად servise უნდა gitmem წავიდე. lazım. Sibel. სიბელ. Allah işini rast getirsin. ღმერთმა დაგეხმაროს შვილო. მადლობა დეიდა. ქვები ვითხდება. ებრუ შვილო, დედა მელექ. საიდან გაჩნდი? მობრძანდი. მადლობა. ჩემო ლამაზო შვილო. დეიდა ნარგის, შეხედე ეს ებრუა. მობრძანდი შვილო. აკოცე დეიდას ხელზე. დაძაბული ნუ ხარ. ბოლოს რომ ვნახე ძალიან პატარა იყო. ციცქნა იყავი. ვერ გამიხსენებ. Karnın aç mı? მშიერი ხარ? მოდი ვისაუზმოთ. არა, არა, გზაში შევჭამე რაღაცა. სინამდვილეში დავიღალე, შეიძლება წამოვწვე. Nerede yatıralım Ebru'yu? სად დავაწვინოთ ებრუ? Küçük odayı hemen პატარა ოთახს გავამზადებ მისთვის. თუ არ შეწუხდები. წამოდი შვილო. რატომ არ შეგვატყობინა რომ მოდიოდი? უეცრად გადავწყვიტე. სამსახურიდან წამოვედი, სწრაფად გავემზადე და წამოვედი. სამსახურიდან წამოხვედი? Dayanamadım. ვერ გავძელი. Terfi ettireceğiz ამბობდნენ, diye რომ დამაწინაურებენ, Hala მაგრამ kiri ისევ çarşaf ჭუჭყიან ჭურჭელს temizlettiriyorlar. მარე ცხინებდნენ. İyi yapmışsın. კარგი გიქნია. Gönlüm razı olmamıştı zaten მაინც არ senin ვიყავი orada კმაყოფილი yalnız იმით, რომ იქ მარტო იყავი. Hele onların yanında çalışmayı სულაც არ მინდოდა მაგათთან რომ გემუშავა. Baban işte. მაგრამ ასეა. Neyse. კარგი. İyi oldu. ასე კარგია. Hoş geldin. კეთილი იყო შენი მოსვლა. არის რამე ამბები იქიდან? Aynı her şey. ყველაფერი ისეა, როგორც დატოვე. Kenan'dan bir haber var mı? ქენანისგან ისმის რამე? Yok. არა. Aradım defalarca. ბევრჯერ დავურეკე, მაგრამ ტელეფონი მიუწვდომელია. Biliyorum. ვიცი. Ben de aradım. მეც onu ვურეკავდი, aradım, Ahmet'i aradım მასაც ama ვურეკავდი და აჰმედსაც, მაგრამ ვერ დავუკავშირდი. თითქოს მიწაში ჩავარდნენ. არც უნდ თქვა ისმის, არც ხმა. ვნერვიულობ, რომ თავს არაფერი დაუშავოს იმის მერე, რაც ჰაზალმა გაუკეთა. Öyle deme kızım. ასე ნუ ამბობ, შვილო, ნუ ამბობ. Neyse Melek anne. კარგი დედა მელეკ. Bu konuyu hiç açmayalım. მაგ საკითხზე ნუ ვისაუბრებთ. Çünkü ben gerçekten იმიტომ çok რომ მართლა დავიღალე. Tamam kızım. კარგი შვილო. Yerin hazır kızım. შენი ადგილი მზად არის შვილო. Sağ olun. მადლობა. Ben geçeyim. წავალ, biraz ცოტას dinleneyim. დავისვენებ. Geç kızım geç dinlen. წადი შვილო, დაისვენე. მადლობა შენს ხელებს. გემრიელად მიირთვით ყველას დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. Vural Bey. ძალიან შესანიშნავად გამოიყურებით ბატონო ვურალ. მადლობა. Nasıl geçti yeni როგორ ortakla ჩაიარა საღამომ ახალ პარტნიორთან? Geçti valla. კეფ იცები, კარგად ჩაიარა. Günaydın. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. Hatta harikulade. მეტსაც ვიტყვი. Şimdi birazdan ყველაფერი შესანიშნავად იყო. მალე ოფისში წავალ. Süper. მაგარია, ანუ შეგიყვარდეთ, შეთანხმდით? Bırak şimdi ortağı. ამას თავი დავანებოთ, გუშინ ღამე სად იყავი? Sergiden arkadaşlarla მეგობრებთან ერთად ვიყავით, ცოტა გავისეირნეთ. Sabaha kadar. დილამდე? Kim bu ვინ მეგობრებთან, ირმაკ? Çok fazla takılıyorsunuz bu ზედმეტად ara. ბევრ დროს ატარებ მათთან. მეგობრები, რა მნიშვნელობა აქვს ვინ? Bundan sonra ამიერიდან თუ დაგაგვიანდება, შეგვატყობინე, დაცვა მოვა და წამოგიყვანს. Anne ne koruması დედა, ya? რა დაცვა? Abi bir şey söyle. ძმაო, რამე უთხარი, Vallahi გთხოვ. ben hiç მე ნუ ჩამრევ, თვითონ გაარკვიეთ. უფრო მნიშვნელოვანი საქმეები მაქვს, რომლებიც უნდა გავარკვიო. ყველას დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ადვოკატები ხელშეკრულების გასაწყვეტ გზას ეძებენ, მოძებნიან, ხომ იცი? Biliyorum anne. ვიცი დედა. Ee, როგორია? nasıl? მოგეწონა ახალი ოთახი? Beğendin mi? ბატონმა აზიზმა თქვა, რომ შენი ახალი ოთახი რამდენადაც შეიძლება, იმდენად უბრალო უნდა იყოს. თქვა, რომ არ მოგწონს გადაჭარბება. Kendi odamdan daha ამიტომაც მე მივხედე შენს ოთახს, უფრო მივაქციე ყურადღება, ვიდრე ჩემსას. Önemli olduğunu ვერ ვიტყვი, რომ ეს მნიშვნელოვანია. Neyse, კარგი. en azından eski იმდენად უბრალოც არ არის, როგორც ძველი ოფისი. Genel müdürlük გენერალურ დირექტორთან დაკავშირებით პრობლემები არ იქნება ალბათ. Senden yana bir თუ შენგან არ იქნება პრობლემები, არც ჩვენგან არ იქნება. Dün akşam ısrarla გუშინ ღამე ჯიუტა დამიმალე, მაგრამ გეკითხები, რადგან მაინტერესებს. ჩემი მიზანი გასაგებია ამ პარტნიორობაში. Peki sen neyin peşindesin? მაგრამ შენ რის მიღწევას ცდილობ, ქენან? Adaletin. სამართლიანობის. Kahvaltıdan sonra dışarı საუზმის შემდეგ სასეირნოდ გავიდეთ. ვისეირნოთ და თან საყიდლებზეც წავიდეთ. Bak geçen gün შეხედე? ektin. წინათ უარი მითხარი. ახლა უარს არ მივიღებ. Peki tamam. კარგი. Beni davet etmek yok mu ჩემი ama? წაყვანა არ შეიძლება, ირმაკ. Tabii. რა თქმა Sen de უნდა. gelmek თუ istersen. წამოსვლა გინდა? Yok. არა. Benim zaten işlerim მაინც var. საქმეები Siz მაქვს. gidin. თქვენ წადით. Bir şey soracağım. რაღაცას ვიკითხავ. Kim bu Naz? ნასი ვინ არის? Nereden çıktı ki? საიდან მოიტანე Niye ეს? sordun şimdi sen bunu? ახლა რატომ კითხულობ? Herkesin dilinde çünkü. იმიტომ რომ ყველა მაგ სახელს Geçenlerde ამბობს. Nevra bana წინათ Nazlı მერვემ seslenmişti, დამიძახა ნასი. şimdi Sibel. ახლა კი სიბელმა. Ne dedi ki? რა გითხრა? Nazan'ın da sizin gibi erken თქვა რომ ნასიც ადრე იღვიძებდაო. Burada böyle çene çalacağına. აღჭურაობის ნაცვლად ერთხელ მაინც გაგეცილებინა შენი ქმარი ჰაზალ. Sizinle თქვენ რატომ გაინტერესებთ ეს? Oğlumla ilgili her ყველაფერი şey beni მაინტერესებს, რაც ilgilendirir. ჩემ შვილს ეხება ძვირფასო. შეეგუე αμას. O kadar alakadarsanız. თუ ასე her gün გააგრძელებთ, kendinizi ყოველდღე თქვენ თვითონ გააცილებთ. Gerçi yapmadığınız თუმცა şey ისედაც ასე აკეთებთ. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვით. Ben de doydum. მეც საკმარისი ვჭამე. გემრიელად მიირთვით. Görüşürüz. შევხვდებით. Nereden çıktı bu Naz საიდან meselesi? მოვიდა ნასის საკითხი ისევ? Çalışanların birinden duymuştum. მუშებისგან გაიგო. Kimden? ვისგან? Kimden dedim Irmak? ვისგან მეთქი გეკითხები ირმაკ? Söylemedi anne არ bilmiyorum. უთქვამს დედა, არ ვიცი. Tamam öyle olsun. კარგი, ასე Ben იყოს. nasıl olsa öğrenirim. როგორმე მაინც გავიგებ. Burada mıydın? აქ იყავი. Aferin sana. ყოჩაღ. İyi iş კარგი საქმე გააკეთე. Ya Canan'ın kulağına ქალბატონი giderse? ჯანანის ყურამდე რომ მივიდეს, Sen merak etme. შენ არ ინერვიულო. უფრო მეტს მიიღებ ვიდრე ერთ წელიწადში. Eğer annem öğrenirse დედამ de რომც გაიგოს, konakta ყველაფერს kalman için გავაკეთებ elimden იმისთვის, რომ ამ სახლში დარჩე. geleni yaparım. Bana güven. მენდე. Sağ olun Defne Hanım. მადლობა ქალბატონო დეფნე. Eğer yapabileceğim თუ başka არის bir şey რამე, რაც olursa უნდა გავაკეთო, უბრალოდ söylemeniz მითხარით. yeterli. İleride mutlaka მალე olacak. აუცილებლად გეტყვი. Toplantı saati geldi. გასაუბრების დრო მოვიდა. Haydi geçelim. წავიდეთ. Bizi yalnız მარტო bırak დაგტოვე სინან. Ama მაგრამ toplantı- გასაუბრება? გადი Çık სინან. dışarı. Seninle dün rahat გუშინ rahat მშვიდად ვერ ვილაპარაკეთ. Niye? რატომ? Rahatınızı bozan bir გუშინ şey mi რამე oldu? Ben ისეთი pek მოხდა, რამაც თქვენი სიმშვიდე დაარღვია. ნათელია, რომ ვერ შეამჩნიე, იმიტომ რომ ის რაც სიმშვიდე დამიღვია პატარაა. იმდენად პატარა, რომ თვალებითაც ვერ შეამჩნევ. Benimle oynama balıkçı. ნუ მეთამაშები მე თევზა. ორივე ვიცით რაც გინდათ, ტყუილად ცდილობ შენსავით ასე ადვილად. არ ვამბობ უარს იმაზე, რაც მეკუთვნის. Çeviren biri değilim. Ben vazgeçmedim. უარი არ მithქვამს. Sadece sahip უბრალოდ olduğum şey ის რაც kolay მეკუთვნოდა ადვილად გაიყიდა. Belki de hiç hak იქნებ სულაც არ გეკუთვნოდა, იმიტომ რომ არ დაგიმსახურებია. Neyse hadi toplantıya კარგი, geçelim. გასაუბრებაზე გადავიდეთ. ჩანს რომ ორივესთვის მნიშვნელოვანია. Bu arada sen o denizden ზღვიდან ხომ გამოხვედი? მალე ილოცებ, რომ უკან დაბრუნდე. Evet arkadaşlar. ყველას მოგესალმებით მეგობრებო. Yeni şirketimizin ახალი genel გენერალური დირექტორის არჩევნებს ჩავატარებთ. yapacağız. Ve ჩანს რომ ახალი დირექტორი ვარ, მაგრამ ისე გკითხავთ. Ama yine de usul ვინმე თუ არის წინააღმდეგი იმისა, Genel müdürlük რომ მე ახალი გენერალური დირექტორი ვიყო. რა თქმა უნდა არა. Yok tabii ki. ჩვენი ახალი პარტნიორის ბატონი ქენანის თვალსაზრისი ძალიან მნიშვნელოვანია. Ama keşke kendisi de რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ თვითონ გვცემს პატივს. Mesela მაგალითად შეეძლო ეკითხა ვხედავ ჩვენს ბატონ სინანს, რომელსაც ასეთი გამოცდილება აქვს ამ როლში. görmediğimizi bize sorma nezaketini gösterebilirdi. კომერციაში თვალსაზრისი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამართლიანობა და უფლებები ბევრად მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით, ბატონი სინანი ყველანაირი ეჭვების გარეშე იმსახურებს ამას. Teşekkür ederim. მადლობა ბატონო ქენან. O halde მაშინ არჩევნებს დავიწყებ. ვინ არის თანახმა? Kabul edenler. Evet. ხო, Oy birliğiyle ერთიანად მიღებულია. Hepinize çok მადლობა teşekkür ederim მეგობრებო. arkadaşlar. შემდეგ კვირას Önümüzdeki hafta შევიკრიბებით icra toplantısı გასაუბრებაზე. için tekrar bir araya შეგიძლიათ geleceğiz. წახვიდეთ. Toplantı bitmiştir. ერთი წუთით. İlk günden madde. პირველივე დღიდან ცვლილებები გვაქვს. დიდი ხანი არ მოგასცდენთ. Nedir bu რა ცვლილებებია პირველივე plan დღიდან? maddesi? შენი პროცენტების აწევა. Sermaye artırımı. პროცენტების აწევა? Niye şaşırdınız? ხო, რატომ გაგიკვირდათ? Şirketler birleşti. ოფისები შეერთდნენ. İş hacmimiz სამუშაოც გაფართოვდა. Bu gibi durumlarda სესხზე შეტანის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯია. არ შეიძლება ეს არ გცოდნოდათ. Bilmiyor olamazsınız herhalde. Biz bu konuyu ამ საკითხზე ჩვენ თვითონ ვილაპარაკებთ. Tamam. Aklınıza კარგი, takılan en თუ ufak რამე bir soru კითხვები olursa გაგიჩნდებათ benimle ბატონო ქენან, konuşabilirsiniz. შეგიძლია მე მკითხოთ. Toplantı şimdi bitmiştir. ახლა კი გასაუბრება დასრულებულია. აქ ახლოს ახალი მაღაზია გაიხსნა. Çok merak ediyorum. მათი ახალი კოლექცია მაინტერესებს. წავიდეთ ერთად. Gideriz. წავიდეთ. Irmak, ირმაკ, benim çok aklım takılmaya ძალიან başladı. მაინტერესებს. Herkesin ağzında bir naz. ყველა ნასის გაიძახის. Soruyorum, hepiniz თქვენ რომ გეკითხებით, ყველა მიმალავთ. Kim bu Naz? ვინ არის ნასი? Niye bu isim geçince herkes ყველა geriliyor? რატომ იძაბება, როცა ეს სახელი ესმის? Kimsenin gerildiği yok. არავინ არ იძაბება, ჰაზალ. Sana öyle geliyordu. მოგეჩვენა. Alo sevgilim, bitti mi გისმენ toplantı? სიყვარულო, მორჩი გასაუბრებას. მორჩი. Nasıl geçti peki? როგორ ჩაიარა? როგორ წარმოვიდგინე? ძალიან უმნიშვნელოდ. უნდა გნახო და გონს მოვიდე. E, süper olur. მაგარია, Ben de გნახო. dışarıdayım zaten. სახლში მაინც არ ვარ. შესანიშნავია, კარგი, მისამართი მომწერე. მოვალ და გნახავ. Bu arada sana bir კარგი, sürprizim var. შენთვის სიურპრიზი მაქვს. Gelince çok şaşıracaksın. რომ მოხვალ ძალიან გაგიკვირდება. Açıkçası ვფიქრობ, როდესაც მოვალ შენს გარდა ვერაფერს მივაქცევ ყურადღებას. Seni seviyorum. მიყვარხარ. მეც. გასაგებია შენი გული ვისაც უნდა მისცე. შენი გულისცემა აქაც კი მესმის. Sahi mi? მართლა? Vallahi olabilir. შესაძლებელია. Hazal ben ilk defa böyle bir ჰაზალ, duygu ცხოვრებაში yaşıyorum. პირველად გავიცდი ამ გრძნობას. ახლა მოვა და შენც გაგაცნო. Ama evdekilere bir şey ოღონდ söyleme, სახლში olur mu? არავის არაფერი უთხრა, კარგი? Doğru zamanı bekliyorum. საჭირო დროს ველოდებით. Söylemem merak არ ვიტყვი, არ ინერვიულო. როდის გაიცანი? Tanıştınız peki? Dün bir ay oldu. გუშინ ერთი თვე გახდა. Hani üniversiteden bir სასწავლებლიდან და ქალის დაბადების დღეზე ხომ ვიყავი, შილე ჰქვია. Hatta seni de შენც კი დაგიძახე. Ha hatırladım. გამახსენდა. İşte o gece tanıştık. იმ ღამეს გავიცანი. Doğum günü partisinde. დაბადების დღის წვეულებაზე გაიცანი? მასეც არ იყო. წვეულებიდან რომ წამოვედი, მანქანა გამიფუჭდა. Arabam bozuldu. Böyle ıssız bir sokakta karanlığın içinde kala kaldım öyle. Çalış artık ya. გავიჭედე. İşte დაიქოქე უკვე. Ne yapacağım ben ya? ახლა მხოლოდ ეს მაკლდა. Allah kahretsin. რა უნდა ვქნა? İyi geceler. გამარჯობა. Aracınız bozuldu როგორც galiba. ჩანს, მანქანა გაგიფუჭდათ. Evet maalesef. ხო, სამწუხაროდ. Geçmiş olsun. წუხვარ. Kötü bir yerde თანაც kalmışsınız. ძალიან არასასიამოვნო ადგილას გაიჭედეთ. Müsaade var mı? შეიძლება? Bakabilir miyim araca? შეიძლება მანქანა ვნახო. Maalesef სამწუხაროდ არ იქოქება. çalışmaz bu araç. Ama arzu ederseniz თუ ნებას დამრთავთ, gideceğiniz yere kadar შემიძლია წაგიყვანოთ, სადაც საჭიროა. Gerek yok. საჭირო არ არის. სინამდვილეში სახლში თუ დავრეკავ, წამიყვანენ. Dağ başında telefon მაგრამ çekmiyor. აქ არ იჭერს. Rica etsem telefonunuzu შეიძლება თქვენი ტელეფონით ვისარგებლო. Ha, tabii seve რა seve. თქმა უნდა, სიამოვნებით. Ama ne yazık ki aynı dağ მაგრამ başındayız. სამწუხაროდ ერთი და იმავე მთებში ვართ. არც ჩემი არ iჭერს. Ne yapacağım ben? რა უნდა ვქნა? Bakın buradan sabaha kadar მომისმინე, kimse აქ დილამდე არავინ გამოივლის. O kadar beklemenin თანაც manası ამდენ yok. ლოდინს აზრი არ აქვს. Yani ben შემიძლია sizi arzu სადაც ettiğiniz yere გნებავთ, იქ bırakabilirim. მიგიყვანოთ. Hem başka çaremiz თანაც სხვა yok ki. გამოსავალი არ არის. Teşekkür ederim. მადლობა. Rica ederim. არაფრის. Bu arada ben Kenan. სხვათა შორის ქენანი მქვია. Ben de Irmak memnun ირმა კი, სასიამოვნოა. Ben de. ჩემთვისაც. Siz Seren'in doğum თქვენ gününde სერენის değil miydiniz დაბადების bu gece? დღეზე არ იყავით დღეს? Bütün gece მთელი dikkatinizi საღამო çekip თქვენი ყურადღების მიქცევას ვცდილობდი. Eğer fark ettiğiniz რომ მსჯელნოდა რომ შემამჩნიეთ, უფრო ადრე მოვიდოდი თქვენთან. Müzik rahatsız etmez. იმედი მაქვს სიმღერა არ გაწუხებთ. Yok hayır. არა, არა. En sevdiğim şarkı. ჩემი ყველაზე საყვარელი სიმღერაა. მართლა? Benim de. ჩემიც. Hatta bende bütün ყველა დისკი მაქვს. İnanmıyorum. ვერ ვიჯერებ. Bende de bütün plakları მეც var. ყველა დისკი მაქვს. Ben plak koleksiyonu დისკების yapıyorum. კოლექციას ვაგროვებ. Kayıtları bile. თანაც კონცერტის ჩანაწერებიც. Evet konser kayıtları ხო, bile. კონცერტიდანაც. Kırık kadeh gibiyim bu sensiz akşamlarda. Umutsuz kederliyim geceler gölgesinde. Kırık kadeh gibiyim bu sensiz Necdet su მე peşin. ვჯუდე შუბხესილე. umutsuz kederliyim. Sever misiniz? გიყვართ? Yaşadıklarım რაც გამოვიარე იმდენად ღრმაა, როგორც ჩემი ჭრილობა. Bunca deniz, მთლიანი ზღვა, bunca tuz, ამდენი ქვიშა ვერ გახდება ჩემი ჭრილობების წამალი. Deniz mavi, ზღვა ლურჯია, ცა ლურჯია. მოწყენილისთვის თავისუფლებაც კი ლურჯია. Yüreğime kök salan რისთვის არის ეს სიყვარული, რომელიც სამდეა ამაღლებული? En sevdiğim şair. ჩემი ყველაზე საყვარელი მწერალია. Benim de. ჩემიც. Bu kadar tesadüf. თქვენი აზრით ერთ ღამეში ზედმეტად ბევრი დამთხვევა ხომ არ არის? tesadüf შეიძლება დამთხვევა კი არა, ბედი იყოს. Kaderdir. Bizim hikayemiz de böyle ასე başladı დაიწყო işte. ჩვენი ამბავი. Hazal. ჰაზალ, Hazal. ჰაზალ. Gerçekten çok güzel bir მართლა konuşma ძალიან hikayesi. ლამაზი გაცნობის ისტორიაა. Gelmiş. მოვიდა. Nasıl görünüyorum? როგორ გამოვიყურები? Ruj mu sürsem acaba? პომადა ხომ არ წავისვა? Panik yapma, çok güzel ნუ görünüyorsun. ნერვიულობ, ძალიან ლამაზად გამოიყურები. E nereye gidiyorsun? სად მიდიხარ? მინდა რომ გაგაცნო. Tanışacağız canım. ცოტას Ben biraz გავისეირნებ. hava alacağım. Siz და de თქვენ biraz მარტო baş başa დარჩით. oturursunuz hem. სერიალს არ მოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. გახმოვანებული აჭარა ნეტქომის მიერ. Senin aklın başında mı? კარგად ხარ შვილო? Sana da merhaba. დილამშვიდობისა. Yönetim kurulunda სერმა sermaye შესთავაზა დირექტორთა საბჭოს მმართველობა. Şirketteki რა adamların სწრაფად მუშაობენ შენები კომპანიაში, დედა? Bu nasıl bir saçmalık? რა სისულელეა? Niye böyle bir hamle ასეთი yaptın oğlum? ნაბიჯი რატომ გადადგი? გვაინტერესებდა მეთევზეს მხარის ვინ იყო, დედა. თუ არ მიიღებს შემოთავაზებას, ესე იგი ის არ ყოფილა. მეთევზეს მოვიშორებთ. თუ მიიღებს შემოთავაზებას, მაშინ გავიგებთ ვინ არის მის ძრს უკან და რამდენად ძლიერია ის. ასეთი დარწმუნებული ნუ იქნები. ადრე რომ მეთქვათ ვინ იქნებოდა ჩვენი პარტნიორი, დავცინებდით. Ama bugün ortağımız მაგრამ oldu. დღეს ის ჩვენი პარტნიორი გახდა. Bu balıkçı çok ეს მეთევზე ძალიან მომზადებულია. შემდეგი ნაბიჯებიც კი აქვს გათვლილი. Bu blöf yemez. ამ სიყალბეს არ დავიჯერებ. მე ხომ არა ვარ ყალბი. Ona haddini თავის ადგილს Ama ვუჩვენებ. şirketi riske მაგრამ atıyorsun. შენ ჩვენ კომპანიას აგდებ საფრთხეში, ეს ხომ სათამაშო არ არის. საკითხი კომპანიას არ ეხება, არამედ ღირსებას. O balıkçı ის მეთევზე მიხვდება, რომ მე ვერ შემებრძოლება. Hazal odasında mı? ჰაზალი ოთახშია? Dışarıda. გასულია. Ne demek dışarıda? რას ნიშნავს გასულია? Irmak da dışarı ირმაკთან ერთად გავიდა. Kime sordular? და ვის კითხა? Birine sormaları mı ვინმესთვის უნდა ეკითხა? Bir daha benim haberim ამიერიდან ჩემს დაუკითხავად სახლიდან ნაბიჯიც არ უნდა გადადგას ჰაზალმა, გასაგებია? სანამ ეს მეთევზე აქ დადის, არ მინდა რომ ასე იყოს, გაიგე? Kenan? ქენან? ინებეთ. Sen beni mi takip ediyorsun? მithვალთვალებ? Dünya küçük Hazal. დედამიწა პატარაა, ქალბატონო ჰაზალ. უნდა შეეჩვიოთ ასეთ დამთხვევებს. Oyun oynama Kenan. თამაშს ნუ მეთამაშები, ქენან. შენი გუშინდელი ღამის მოსვლა დემიროღლუსთან პარტნიორობა, ეს ყველაფერი დამთხვევაა? Tesadüf. არაფერი არ არის დამთხვევა. ყველაფერი დაგეგმილი და მომზადებული იყო. Ben 3 aydır dün სამი gece თვე ვემზადებოდი ამ დღისათვის. Uzak dur benden. ჩემგან თავი შორს დაიჭირე, დამივიწყე. კიდევ რამდენჯერ უნდა გითხრა? მგონი ეს დემიროღლუს ოჯახის რეაქცია არის. Hepiniz kendinizi ყველანი ფიქრობთ, რომ სამყაროს ცენტრში ხართ. Dün gece için hazırlanın. გუშინდელი ღამისთვის იმიტომ ვემზადებოდი, რადგან მათთან პარტნიორობა მომგებიანია. Aile olarak beş მათი ოჯახი ხუთი კაპიკითაც არ ღირს, მაგრამ არ შეიძლება არ დააფასო მათთან მომგებიანი გარიგება. Sadece ticaret yani. ანუ მხოლოდ გარიგება? Öyle mi? ასეა? Sadece ticaret. მხოლოდ გარიგება. Tıpkı senin emrediğin gibi. როგორც თქვი. Aşkım nerede kaldın? სიყვარულო, სად ხარ, გელოდები? Çok özür dilerim. მაპატიე სიყვარულო. კომპანიაში ხელმოწერასთან პრობლემები შეგვექმნა და დაბრუნება მომიწია. ძმასთან პრობლემები არ არის, ხომ? არა, არა, მას არ ეხება. Kusura bakma. მაპატიე. Kızmadın değil mi? ხომ არ გეწყინა? მეწყინა. Ama affetmeye dünden razı. მაგრამ დიდი ხანია მზად ვარ რომ გაპატიო. სამსახურის მერე შევხვდით, კარგი? შეგეხმიანები. კარგი. Hazal iyi misin? ჰაზალ, კარგად ხარ? რა მოხდა, რა გჭირს? Biraz başım dönmüş. თავბრუ დამეხვა ცოტა. ახლა უკეთესად ვარ. Sevgilim nerede? შენი შეყვარებული სად არის? Gelmeyecek. სამუშაო გამოუჩნდა და არ მოვა. ძალიან ცუდად გამოიყურები. თუ გინდა სახლში წავიდეთ. წამოდი, დავისვენებ და უკეთესად გავხდები. Pardon hesabı alabilir miyiz? უკაცრავად ანგარიში შეიძლება? ინებეთ. Çok lezzetliymiş. ძალიან გემრიელია. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვით. Kim hazırlıyor bu midyeleri? ამას ვინ ამზადებს? მე. Öyle mi? Elinize sağlık. მართლა? ჯანმრთელობა თქვენს ხელებს. Ben bütün tepsiyi alırım. მთლიან ლანგარს ვყიდულობ. Anlamadım. ვერ გავიგე? Hepsini mi yani? ყველა? Evet, evet. კი, კი. Ünlü balık restoranı. რესტორანი მაქვს და ჩემს კლიენტებს შევთავაზებ. Ne kadar hepsi? რამდენი ღირს ყველა ერთად? Ben şimdi არ ვიცი, bilemedim. 200 ლირა საკმარისი იქნება. 250 lira yeter. Yok. არა, 250 böyle bir 200 ლირა ცოტა იქნება. ასეთი გემრიელი საჭმელისთვის. აი ეს გამომართვით. Ben şimdi sana tuzlu bir მარილიან აირანს გაგიმზადებ და ყველაფერი გაგივლის. Merhaba abicim. გამარჯობა ძამიკო. Merhaba. გამარჯობა. Neredeydiniz bakalım? სად იყავით? Gezdik biraz. ცოტა გავისეირნეთ. Niye bana haber vermedin? რატომ არ შემატყობინეთ? Beraber akşam yemeği ერთად falan ვივახშმებდით. Kız kıza takılalım. გადავწყვიტეთ გოგოები წავსულიყავით. Kız kıza. გოგოები? İyi güzelmiş. კარგი, კარგია. Sen iyi misin Hazal? კარგად ხარ ჰაზალ? İyiyim. ხო. Biraz başı döndü. ცოტა თავბრო დაეხვა. Önemli bir şey değil. სერიოზული არაფერია, თუ დავისვენებ გამივლის. Irmak. ირმაკ. Bundan sonra tek ჰაზალთან ერთად მარტო აღარ გახვიდეთ, კარგი? Gideceğiniz yere ben მე წაგიყვანთ სადაც მოგინდებათ. Anlaştık mı? შევთანხმდით? Tamam da კარგი, მაგრამ რატომ? Bir şey olduğu yok. არაფერი არ მომხდარა. დროს ერთად გავატარებთ. Fena mı? ცუდია? Tabii. რა თქმა უნდა. Selma ablacığım. დეიდა სელმა. Sibel. სიბელ. Buyurun Hazal Hanım. გისმენთ, ქალბატონო ჰაზალ. Kim bu Naz? ნასი ვინ არის? Kim bu Naz? ნასი ვინ არის გეკითხები სიბელ? რა საიდუმლოა ასეთი ვერ გავიგე. Hazal Hanım bunu bir başkasına ქალბატონო sorsanız. ჰაზალ, იქნებ ეს სხვებისთვის გეკითხათ. Yani benim haddime değil უფლება არ მაქვს მოგიყვეთ. Bak. მისმინე. Kimseye bir şey არავის არაფერს არ ვეტყვი. ჩვენ შორის დარჩება. Kimse sana bir şey yapamaz. არავინ არაფერს დაგიშავებს, ნუ გეშინია მითხარი. Naz Hanım. ქალბატონი ნასი? Beni mutfaktan სამზარეულოში მელოდებიან. მსახურებს დიდად არ ვეჩურჩულებით. და შენც არ გინდა. შენი მიმტანად მუშაობის დღეები დასრულდა. ამიერიდან დემიროღლუ ხარ და ისე მოიქეცი, როგორც შეგეფერება. Afiyet olsun oğlum. გემრიელად მიირთვი შვილო. ესე იგი ასე არა? ვურალი საერთოდ არ მაკვირვებს. Kabul edeceğiz yani. ანუ უნდა მივიღოთ ბიძია. რა თქმა უნდა მივიღებთ ჩემო ლომო, მოსალოდნელი ნაბიჯი გამოდგა. ამდენი ნაღდი ფული არა აქვთ. ვალად აიღებენ. ისინი იტყუებიან. ჩვენ კი ამას დავინახავთ და ავწევთ. რა მოხდა? ჯერ კიდევ არ გიღიმის? არა. ისევ ისეა. მე უარეს ვიზამდი. Bence haksızlık ფიქრობ, რომ მართალი არ ხარ. Bir hata yaptım. შეცდომა დაუშვი და ამას ნანობ. რა არის ამაში ასეთი? Şu an kendi ჯერ იმას შეხედონ, რასაც თვითონ აკეთებენ. Senin yaptığın შენ საქციელს არ ჯობს. Nasıl geçti Demiroğlu'yla როგორ ჩაიარა დემიროღლუსთან გასაუბრება? Konuşamadık hiç. ჯერ არ გვილაპარაკია ამაზე. როგორც მოველოდებოდით. O ne yaptı seni ის görünce? როგორ მოიქცა, როცა დაგინახა? ანუ ჰაზალი. Şaşırdı. გაუკვირდა. Peki sen ne hissettin შენ რა Kenan? იგრძენი ქენან? Biliyorum. ვიცი, რომ Hala ჯერ კიდევ çok sıcak. გიყვარს. Koca bir boşluk. უზარმაზარი სიცარიელე. Hem içimde. სულშიც და იქ, სადაც იდგა, როცა ვუყურებდი. Onu, მას onu hala მას ჯერ კიდევ ჰაზალი. Sevdiğim kız. გოგო, რომელიც მიყვარს, მოკვდა. იმ დღეს, Evet dediği. როცა კი თქვა იქ დავმარხე, სადაც თავის ხელწერა დატოვა. Benim derdim Demir. მე დემიროღლუს ოჯახთან მაქვს Hazal'ın პრობლემა. bir önemi yok. ანუ ჰაზალი არაფერ შუაშია? Yok. არა. Ne oldu kız? რა ხდება? Böyle apar topar ასე geldin. სწრაფად რომ მოხვედი. Ne halt ettin? რა დააშავე ასეთი შესანიშნავი სამსახურიდან რომ გაგიშვეს? Kovulmadım baba. არ გამიშვეს мама. Ben ayrıldım. მე თვითონ წამოვედი. ცუდი გიქნია. Boşuna mı razı oldun ტყუილად oralarda დავთანხმდი yalnız იქ შენს başına მარტოდ kalmana, ha? არჩენაზე. Geleceğine yatırım თქვი რომ სამომავლო შენატანი რაზი იქნებოდა. შენც დათანხმდი. Biraz sebat etsin. ცოტა მოგეთმინა. Kural Bey'in gözüne ბატონ girer. ფირაქს მოეწონებოდი და დაგაწინაურებდნენ, სულ ელო. Tabii canım. რა თქმა უნდა. Seni genel müdür yapan სიძე, რომლის წყალობითაც გენერალური დირექტორი გახდი, ვინ იცის ებრუსა თანამდებობაზე დასვამდა. Böyle abuk sabuk konuşma Melek. სისულელეებს ნუ ლაპარაკობ მელეკ. იცოდე მაინც როგორ სტრატეგიულ სამსახურში ვმუშაობ. გაოცებული იქნებოდი. Aklın şaşar aklın. გაოცებული. Sağ ol oğlum. მადლობა დეიდა. Neyse კარგი. ben gidip yatayım. წავალ დავიძინებ. Sabah ხვალ erkenden დილით konakta სასახლეში beklerler. მელოდებიან. E ben orada olmayınca რა da თქმა უნდა, işler როცა იქ არ ვარ, ყველა საქმე ერთ ადგილას დგას. Bak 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 bak. შეხედეთ bak, şu მის hallere de საქციელს. bak. Duyan da ვინც დაინახავს, იფიქრებს, რომ დემიროღლუს ოჯახმა თავისი კომპანია შენ სახელზე გადაწერა. ღმერთმა ქნას, ესეც იქნება. ბოლოს და ბოლოს სიმამრი ვარ. რა ქალი ხარ ասეთი? Ben de artık yatayım. მეც წავალ დასაძინებლად. ხვალ მამასთან ერთად წავალ ჰაზალის სანახავად. İyi geceler. გრძელი ნებისა. გრძელი ნებისა, შვილო. Allah rahatlık versin. ტკბილი ძილი. Şu senin kocan var ya. hiç საერთოდ არ sevmiyorum. მიყვარს შენი ქმარი. საცოდავი ეშმაკი. Huysuz herif. Ah benim güzel meleğim. ჩემო ანგელოზო. Sen bu Halil denilecek ნუ თუ ამ adama ჰალილის yar წყვილი ხარ. olacak kız mıydın? Azizim var ya. დაუბრმავდეს აზიზს თვალები. Ne? რა? Yarın söylüyorsan თუ გინდა da yalan იცოდე, არ ვიტყუები. Aman Allah. დეიდა tamam işte. გეყოფა. ამ ყველაფერმა გაიარა. Boş ver. O zaman iyi კარგი. sustum. ჩუმად ვარ. Eline sağlık Selma. ჯანმრთელობა შენს ხელებს, სელმა. Afiyet olsun beyim. გემრიელად მიირთვით. Vuralcığım, ვურალ, Sinan'ı boş სინანი მარტო არ დატოვო. Neticede kardeş. ბოლოს და ბოლოს ძმები ხართ. Elin üstünde ყურადღება მიაქციე. Hem ona bir zarar არაფერი gelmesin. დაემართოს. Hem de karşı taraftan ჩვენთვისაც bilgi almamıza სასარგებლო faydası იქნება olur. მეორე მხრიდან ინფორმაციის მიღება. Hamlelerini önceden თუ უფრო bilirsek ადრე ona göre გავიგებთ, tavır ყველაფერს კარგი იქნება. Benim arkamdan არ დაუჯერებ ადამიანს, რომელიც ჩემ ზურგს უკან მათთან საქმეები აქვს, თუნდაც ჩემი ძმა იყოს. Sinan yerini სინანმა გვაჩვენა თავისი ადგილი თუ ხვალ მე თევზის მიწასთან გავასწორებ და სინანი გვერდზე დარჩება, ხელსაც კი არ გავანზრებ. ეს იცოდე. Ama Vural. მაგრამ ვურალ, Evet, tamam. დედა მორჩი. Hadi afiyet olsun sana. გემრიელად მიირთვი. Günaydın. დილა მშვიდობისა, წარმატებები. Günaydın Hazal Hanım. დილა მშვიდობისა, ქალბატონო Teşekkürler. ჰაზალ. მადლობა. Nevra Sibel'i gördün სიბელი mü? არ გინახავს? Dünden beri yok ortalıkta. გუშინდელი დღიდან არ გამოჩენილა. Şey... Canan Hanım Sibel'i ქალბატონმა işten çıkardı. ჯანანმა სიბელი გაანთავისუფლა. Sağ ol. მადლობა. Hakan ბატონო ხაკან, სერიოზულად გეუბნებით, სესხის ასაღებად თქვენს ბანკში მოვალ. ერთ კაპიკს მაინც თუ მისცემთ ქენანს, თქვენთან აღარ ვითანამშრომლებ. Bir daha sizinle asla çalışmam. უნდა ვილაპარაკოთ. Tamam işte კარგი, size gelecek როგორც კი olursa მოვა, hemen bana მაშინვე haber შემატყობინეთ. verirsiniz. Hadi kolay ორჩა, gelsin. წარმატებები. შეხვდებით. დილა მშვიდობისა ძვირფასო. მინდა რომ სიბელი დააბრუნოთ სამსახურში. Anlamadım. ვერ გავიგე? დედაშენმა სიბელი გაანთავისუფლა, მინდა რომ უკან დააბრუნოთ. Hayrola? რა ხდება? Beni oğluma mı ჩემ შვილს უჩივი ჩემზე? სიბელი რატომ განათავისუფლეთ? Bir tasarrufum ხომ შეიძლება რამეზე ეკონომია გავაკეთო? Sen niye შენ რატომ ღელავ ამაზე? Çünkü yok yere bir insan მე რომ დამელაპარაკა იმის გამო გაანთავისუფლეთ. თანაც ის მომწონდა. Ayrıca sevdiğim ეს საკმარისია? Yeterli mi? Evimizde çalışanları ეს განმსაზღვრელი კრიტერიუმი არ არის სამსახურში მისაღებად. Sevdiklerimiz de değil. იმის გამო არ ვიღებთ სამსახურში, რომ მოგვწონს, არამედ იმის გამო, რომ კარგად მუშაობენ. Alışmalısın bence buna. ვფიქრობ, რომ ამას უნდა შეეჩვიო. Anne, დედა, anladığım kadarıyla როგორც გავიგე, გონიერული ახსნა არც შენ არ გაქვს. მით უმეტეს ჰაზალს ის შეუყვარდა. ხვალ დაელაპარაკებიან და ისევ დაიწყებს მუშაობას. Mesele kapandı bence. მგონი საკითხი დაიხურა. Teşekkür ederim. მადლობა. O kız Hazal'a იმიტომ გავანთავისუფლე, რომ ნასის შესახებ კინაღამ მოვყვა ჰაზალს. მერე რა? ხვალ ის გოგო უკან დაბრუნდება, საკითხი დავხუროთ. Sen benim dediğimi duymadın მგონი ვერ galiba. გაიგე რა ვთქვი. კინაღამ ნასის შესახებ მოვყვა მეთქი. Duydum anne. გავიგე Umarım sen დედა, de beni იმედია შენც გაიგე. O kız ის გოგო ხვალ ისევ დაბრუნდება სამსახურში, მორჩა. Ama Vural. ვურალ, მომისმინე. Misafirlerimiz var. სტუმრები გვყავს, ქალბატონო. Nasılsınız Canan Hanım? როგორ ხართ ქალბატონო ჯანან? Sen nasılsın Vural შენ Bey? როგორ ხარ ბატონო ვურალ? მადლობა, კარგად. Selma abla, დაო სელმა, ჰაზალს შეატყობინებ? Hiç gereği yok. საჭირო არ არის. Ben gidip görürüm. მე თვითონ წავალ თავის ოთახშია. Odasında. კი, წამოდი, გაჩვენებ. Memnun olurum. მოხარული ვიქნები. Bana bak senin ne აქ რას აკეთებ? არ გითხარი, სტამბოლში არ წამოხვიდე მეთქი. Basmayacaksın demedim mi? Doğru. მართალია, Öyle anlaşmıştık. ასე შევთანხმდით. Ama bu sefer de მაგრამ ამჯერად მე დავარღვივე ხელშეკრულებას იძლევ. için. Bundan sonra otelinizde თქვენ სასტუმროში ağar ვიმუშავებ. İstanbul'da kalacağım. სტამბოლში ვრჩები. Kardeşimle daha içli ჩემს dışlı დასთან ახლოს ilişkiler ყოფნა kurma მინდა. niyetindeyim. Bana bak eğer მისმინე. Hazal'a balıkçı თუ ჰაზალს მოუყვები მე თევზეს რაც გაუკეთებ. შენი მუქარები არ მაინტერესებს. Şimdi. ახლა კი შენი სნება რთვით. Hazal'la konuşacaklarım ჰაზალს უნდა var. დაველაპარაკო. Yukarıda mı odası მისი enişte? ოთახი ზემოთ არის სიძე. Hazal? ჰაზალ. Ebru? ებრუ. Tam seni ახლა შენ გირეკავდი, აქ რას აკეთებ? Dün geldim. გუშინ ჩამოვედი. Artık ახლა სტამბოლში ვრჩები, სამუდამოდ. Temelli. მობრძანდი, ძალიან გამიხარდა. მადლობა. Geç geç. მოდი დაჯექი. Ne bu böyle ya? ეს რა არის? Lebiderya. რა ხედია? Ay ben sana bir şey გინდა diyeyim mi? რაღაც გითხრა? Bizim oradaki otellerde bile ჩვენ böyle bir სასტუმროშიც კი kral არ არის ასეთი დედოფლური ოთახები. Ay şahane. ულამაზესია. Beş yıldızlı hapishane. ხუთ ვარსკვლავიანი ციხე. Sen hapishane შენ ციხე არ გინახავს. Gel bir de Nergis დეიდა olan ნარგიზის evine bak. სახლს შეხედე. Biliyorum evi. ვიცი ის ადგილი. Babamdan aldım adresi. მამას მისამართი გამოვართვი. Hatta gittim birkaç kere. მისულიც კი არ ვიყავი იმისთვის, რომ დედა მენახა. Cesaret edip de kapıyı სიმამაცე არ მეყო. Annem nasıl? დედა როგორ არის? İyi, iyi. კარგად, კარგად. Bildiğin gibi işte. როგორიც ნახე. Ebru Kenan geldi. ებრუ ქენანი იყო მოსული. Kenan mı? ქენანი? Nereye? Buraya? სად? აქ? Kenan ქენანი სტამბოლშია? Vuralların şirketi. ვურალის კომპანიის მეწილე გახდა. რა?